Asta tiram ger ar mumhtara. Mașase, calbatone vede batone vede. Tkvens cinashia, sruliad daujerebeli profili. 1, 2, 3. Ktkhovt miuesavnot. Chveni stumari. Მოგესალმებით. გამარჯობა. რომელი ტელევიზია ხართ თქვენ? ისტორია. აი ტელევიზია ხარ მუშაობთ? არა. არც რეალ ტელევიზია. მე ბევრგან მუშაობდი, რა მანდა რა. სიცოცხლეში ხარ ცხოვრობთ? რა ვიცი, შეიძლება. ძალიან ძვირია, არ უნდა ცხოვრო სიცოცხლეში, სიცოცხლეში არ უნდა ცხოვრო. წამობზანდი. ძალიან ძვირია. შეიძლება. შინაურად იგზენ თავი. ხო და აი შინაურად რო იგზო თავი, მესე უნდა დაუჭრე. Droni mepoven da ara mepeni. Svata shoris. Zalian gzuno sitqvebia. Miqvars tsivzne da gamonatkvamebi. Erti katits unda shemoguertdes. Mashin am sitqvebis istoreshi rom dauzmundet. Ki batono. Chegizda shemoguertdes. Qisiera chegizda shemoguertdes ara kubi. Qisierat guertdeba. Qisierat. Aba როგორ ახართ? ჯერბები თქვენ. მე უნდა ჩავიფიქრო. ჩაიფიქრე თვითონ და ისურვებდეთ ახლა, იმიტომ რომ ძალიან კარგად თუ ესე კარგად არასდროს არ ყოფილვარ ახლა, იმიტომ რომ თავისუფალი ვარ როგორც იქე, იმიტომ რომ დავდივარ დაცვის გარეში. და ეს არის ძალიან მაგარი. ხა. გასკდნენ გულზე რომ ბაი 100-იანთან მოვედი დაცვის გარეში. ეს ძალიან მაგარი. და სხვათაშორის ძალიან მაგარი ყოფილა, იმიტომ რომ გავუგეგებო ყველა ხაჭაპურს და ვიცი სად როგორი და რამდენი ხაჭაპური წხვება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მიწევს უკვე ფეხიციავლე ძალიან მაგარი და ეხლა უნდა გახდობა დავიწყო კიდევაც. ხა როგორ ახართ? სხვათაშორის ძალიან კარგად ვარ სხვათაშორის. ძალიან ისეთი ყისიერი გადაწყვეტილება მიიღე აქ მოსვლით. ძალიან უწევს თქვენი გადაცემა. ხიოდ უყურებს თქვენ გადაცემას. ძალიან კარგად თავს გადაშორის. აი მინდა გითხრათ. ამას წარმოიდგენთ ეს მე. ისეთი ანეკდოტური სიტუაცია შეიქმნა. რაღაცნაირი ეს ჩავჟირდება კაცი, მოკლედ ისეთი ძალიან მაგარი სიტუაცია. მე არ ვარ პოლიტიკური ток-შოუს წამყვანი. ბატონებო. ჯერჯერობით აქ? არა, არასდროს არ ვიქნები. ამიტომ დაუძახოთ ყველაზე მაგარ პოლიტიკური ток-შოუს წამყვანს. გეთახმები თუ დაუძახოთ. დაუძახოთ. ვინება? არ არის საჭირო სახელი და გვარის. ის მოვა. გამარჯობა. ვინ როგორ ახარ? მე ჩიტირა კიას მეძახით, ხო? ესენი ორივე მომიყვანეთ, აი მე თქვენ გენეს. როგორ ახარ დაი მოგორა? კარგად, როგორ ახარ? დაი მაგარი კაცია, შინაური კაცია. მაიკო, მაგიდა არ გვექნება. არა, გვაქვს მაგიდა. ხო, იმიტომ რომ მე მიჩეული ვარ მაგიდას არ გამithვალისწინებია, რომ ხა წინდები მაინც შეიძლება. ეს რა წინდები კაცია? აი ეს არის დემოკრატია, სხვათაშორის, როგორც 9 წელი ვაჭრები საქართველოში. ყველას რაფერის წინდაც გაუხარდება, იფერი წინდა უნდა იცვას. აი ეს არის და დღეს რა ხდება? რა ხდება? დღეს არის შემოსული, ანუ მითითება არის, რომ შავი წინდები უნდა ჩაიცვას ყველა. და რაფერი გაცვიათ თქვენ? მე უწინდო დავდივარ ხო? მოდი პირდაპირ სიმართლე თქვათ, როგორც იყო, რომ ნაციონალებს ჰქონდათ მონოპოლია ნასკებზე, ეხლა შემოკარგო გადაიპარეს ამათ მონოპოლია. ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. ხან ვარდისფერს მასმენ, ხან ბუშმას მასმენ, ხან. აი ესე იყო ახლა ცისფერია ისე, ა? ეხლა ცისფერია ძალიან კარგი. როგორ ახარ? ტრაშო. აი ესე მე ვარ ძალიან დადებითად და პოზიტიურად, როგორც დიდი ეთერ გაკურული. აх, ეხლა ვარყოფითად არ, ეხლა ვარყოფითად ვარ თუ მასში ვარხობე, რაღაც 5 წუთით, რაღაც გრუბლებში, რაღაც ჩავარდები ხო თორე. ერთი, აი ძალიან მინდოდა მეკითხა. როგორ ახარ? მადლობა, თქვენთვისაც კითხვა მინდოდა, კაცო. ეს ჯაკუზის ამბავი იცოდით თქვენ ეს რა? ამ ხელა უზარმაზარე ჯაკუზი ხონია ამ კაბინეტში. შენ ვიცით რო გაქვს ისედაც და გასაგები. და ჯაკუზიში რა არის ცუდი ბატონო? კაცო ეს ბუშტები მაშინებს გაიგებ რა? ეს შენი აქ როგორ მოყვე ბუშტების როგორ არ მეში? დი მუხმუხოს მერე. ნუ მაინც ეხა. ბიჭო დაუბრუნდეთ ეხა საწყის მდგომარეობას. ძალიან უყვარს იუმორი შენ შემდეგ აღარ იცი ეს? შენ ძალიან უყვარს იუმორი, ძალიან უყვარს შენი კურიოზული სიტუაცია როგორ გექნება. ძალიან უყვარს ესეთი ძალიან მაგარი დასკები კაცია სხვა შორისი. ზოგზოგერთება თქვენს? კაცო, ეს ჩემ პერიოდში რა კიდასკები მე გამომშვა. სხვა შორის? ეს დასკები? ეხლა ახნო დაახოცოთ ერთმანეთს თქვენში. ეს დასკები არის იმფერი, რაფერიცის არის? ჩვენი დროშა დაახლოებით. დაახლოებით ესე. კაცო, ეხა შარში ნუ გამხდეთ ბატონო ბიძინა, ჩემ ნასკებს ხენ დროშასთან არ მნიშვნელობა. შევეშვათ, შევეშვათ წინდებს. ესე გავაკეთოთ. მამუკა დომაშვილი. ნიკა გრიგოლია. ბატონო. და პირველი პროფილში. ნი
Nika Kakabadze, bravo! Tu შეიძლება Nikasgan davice. Profilurat. Abara unda kitkhot. Rogor moxta es? Rogor gaxtit batoni bizina. Ah, ai bizina rogor gaxti, qavens tamashobdi TSO-shi. Ხო. Და იქ გავაკეთე პირველად ბიზნეს პაროდია. ისე თავიდან როდესაც გამოჩნდა ბიზნესაშვილი ეკრანზე, მაშინ დავინტერესდი მისით, იმიტომ რომ არის პაროდიისთვის დამახასიათებელი რაღაც ნიუანსები აქვს, რაღაც სატოპკეები, როგორც იტყვიან ბრალებში. Წარმოების მაღლა აწევა რაღაც. მაგალითად? წარმოების მაღლა აწევა მაგალითად ჩაძიება, რაღაც სიტყვები, განსაკუთრებული სიტყვები აქვს თავისებური. Და რამდენი ხანი დაჭირდა მე პაროდიის მომზადებას? Სულ რაღაც ერთი კვირაში პაროდია მომზადე ღონდ ისეთი დაუმუშავებელი და მე რა თანდათანობით ახლა ყოველდღე ხვეწავ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩვენ გავშორდებით ევროპას. Albo ti jeneuropa. Kshoneba chven. Amashe zigitadas gasqoeba. Ais aris sori kitkva. Ais aris sitsureshi luqsqorot. Dasvit is kitkve romelis kventis aris sajiro gatso. Is kitkvebi dasvit romelis khalqs gro interesebs. Spilo banaobs qualis bashi. Andros kianjvela. Uyad gevala etqvis. Amodi zemoto. Andros amovida. Spilo da kianjvela. Odiși mă uchada, odiși zbau, pe mâna ce îmi plăcu a ghețau. Ei, s-a zis, am artilion mă unahs gheț. Odiși sunt nahs gheț, am artilion ba. Bate în business, parodia, gacinda, arcevne, bidan, zalien male. Nicas ce strule, bit. Asebe, o, oriata, samțels. Tunța, mamuca, Kuhari aplodismentebi mas. Aris sakartvelos prezidentis pirveli parodisti. Kats ro momas pirvelad gaaketa misi parodia da qvela saxsos misi shemoqra filharmonis dit sakonserto darbashi. Khakho. შეპატრულოდაც უფასო ხალხო. მე ვირჩევდია პოკდე ვიდრე თქვენ გიღალატოთ. იმიტომ რომ თქვენ ისთანა კარგი და ლაბაზი ხალხი თესოფილოში არ არსებობს. დაიწყო 2003 წელს მეც კავენით, ანუ პირველი ეს იყო გამოსვლა კავენში ვიყავი. ანუ მას ანკანელები ხართ, ბიჭო. კი, არა, მე მაგალითად მოხდი აი სრულიად გაუგებრად აი ამ მანსანკანში. და მე შარატო გახდი. Mams gavsebden skolnis periodchive mams gavsebden itoro da svata shoisga zan zainteresu ragatses gretqvit ro chemebi chemi akhloblebi ro uqurebden mishas amodden mamukas rogor gavtso matla es manerebi tsiarulit eset kho vemsegona ro ragats es iqo gadmogebuli ragats manerebi mis iqvara da chveulebi ro ana sheni tusebebi iqo chemi tusebebi iqo da kide zainteresu kide ukve meore zainteresua ro ramodenmi adamianis parodias vaketebdi magram manamde vis parodias ანუ ერთად ვაკეთებდი, ეს იყო ჯაბაიოსელიანის პაროდია, ეს იყო მიხეილ ცაგარელის პაროდია, ლანა გოგობერძის პაროდია, იყო ეთერ კაკულიას პაროდია. აი მე თქვენ ახალ ბატონო პრეზიდენტო, აი როგორ მინდა ჩაგეხუდო და მოგეფეროთ, არა? ეთერი ვარ კაკულია. ვაკელებო, ვაკელებო. შავყავაზე გასდილებო. აი მე რა კარგად ამღერი ვარ, არა? ამიშამ ყველა შეჭამა. ხო. ამიშამ ყველა ყველა სუნდოდა რომ გამეკეთებინა მიშა. ანუ მიშური გავხდით. აი რა კარგი როდესაც საკუთარ ოჯახში პრეზიდენტიც ხარ, პრემიერ-მინისტრიც, პარლამენტის თავმჯდომარეც და ყველაფერი ჩემ ხარ. აი შესაძლოა უყარს ფესფოსი. ხო, ვინ მაკეთებინებს? ვინ მაკეთებინებს თო? Aha, აი გამაცე ის. Ну рагацებს იქ რაგაცებს მივასხა ბოვას. მე აქ შემოსვარე. მეგობართან გავიცანი. შეიძლება შემოვიდა ადამიანი. Ну გაიცანი მამ კოლომაშვილი არაფერი. არც ვიცი ვინ არის, როგორ რანაა. ხედავ რაღაც ინტერესი ჩანს ეს ბიჭი, მაგრამ იმასაც ხედავ რომ ჩხილებს იჭამს. მე ვფიქრობ ხა.
ვიცი თუ იპრანჭება. ჩემს როგორ ვიცი? სადაც რა გიდა რომ თავი მოაწოდო გოგოს დადას მიღეს რაღაცა. ა გადამაჩვია მე. მე რომ მივედი დი ნუ და წასულიყო, მაგრამ არ წავიდა. არ გადავედი დავრჩი და ნუ გელბამდე მიყავით რაღაც ვლაპარაკობდით ისე აი ამ ერთმა შეხვედრამ და ერთმა ნახვამ განაპირობა ყველაფერი. და არსებობს ეს ერთი ნახვით შეყვარება და ანუ პრინციპში ჩვენს ცხოვრებაში ეს მესე მოხდა. ქოთქოთა არის, მაგრამ ძალიან დადებითია. ოჰო, ზოგჯერ ესე იყურებს, ოჰო, შემიჩინდება ხოლმე. მაგრამ ძალიან დადებითია. ხო, ეს არის ჩემთვის ყველაზე ცოტა საყვარელი სურათი. აქ ნახეთ, სახეები არის, ყველა ზღემილი აქ სახეზე. ამას რო უყურებ, რო რაღაცა კარგი გამიკეთებია, ვიღაცა გამიხალისებია, ვიღაცა ისთვის რაღაცა დადებითი გადამიცია, მეც ხვდები ხოლმე პოზიტიურ განწყობაზე. აი, მაშინ როდესაც მოხდა, რომ პირველად ჩაიდავლე პრეზიდენტი, შემდეგ ჩება მეგობრებმა დაიწყეს აი სხვადასხვა, ისე ვთქვათ, ჩაის ჭიქების ფორმისა და ჯიშის ჩამოტანა. ეს არის ჩემი ლეგენდარული პიჯაკები. მარტო სცენაზე მაწვია ხოლმე, ვინახარ და ბევრი ნავტალინია ჩაკვი, იმიტომ რომ ესეთ ამ ბოლო დროს უკვე ხშირად აღარ იხმარება ხოლმე. ეხლა ნახავ, წელს უნდა ჩამეტიოს. ხა მართალია ჟაკეძებაც ხა ხო მაიც ხა პრეზიდენტობა ყველაფერი მეპატიება ხა რაც ნამდვილად ჭეშმარიტია ეს უფრო ბიშური უფრო კარგია და უფრო საინტერესო ხა მე ვფიქრობ ხა ხა მადერა ცხელი ჩამოთვლის მადერა ყველას უნიკალური ეს ეს არის ცოტა აი ეს გვიყვარს ძალიან გვიყვარს ეს ჩაბოთვა ეს უფრო ჩემებური გავაკ აი ეს იყო ძალიან საინტერესო რომ აი ეს რაღაც ზუსტად ისეთ ადგილს რომ არამ დაერეგულდებოდა რაღაც ცოტა წავიდე წამოვიდა ხო ცოტა რაღაც ეს წავიდე წამოვიდა ეს ცოტა ესე ვინა თქვა ჩაბა მავდიაო ნურას უკაცრავად არ დაიჭიროთ კაც სმაც უნდა უყვარდეს ჩაბაც და ლაბაზი ქალებიც ეხლა აქ ჩაბოა მილიონობით ტურისტი ვისაც არ ჯერა იმას დავახრე მიწას ერთხელ მაგსოს მქონდა რომ უნდა გამეკეთებინა, უნდა მეცეკვა ისე როგორც ეკვავდა მიშა, მაგრამ მე არ მქონდა ნანა. მაგრამ ანუ იმისი ხასიათიდან გამომდინარე, უკვე იცი როგორ უნდა გააკეთო, მაგრამ ძალიან დიდი. ანუ გამერეზე მის ყავშიჯდები? არ ფსიქო, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგია უნდა, მე მაგალითად როდესაც აცხადებენ, ხო იუმორინაძე რომ საქართველოს პრეზიდენტი, მე მაშინ ვარ საქართველოს პრეზიდენტი და იცით რა გავაკეთე, ხა ვიტყვი ამას რომ მე შევინარჩუნე ის მიშა, ანუ ვარდების რევოლუციის პერიოდში რო იყო ესეთი ესეთი და 10 წლის მანძილზე აი ესეთი მიშა მოვიტანე ისეთი როგორიც უნდა და ენახა და დაენახა ხალხს. ეს ძალიან ბევრს გვერდა რომ ეხლა ვერ რაღაცა კამერების წინ სიმულიატორი და რაღაც ზღაპრებს ვეფარა. დურას უკაცრავად. და ჩაულებრივად ავდივარ ქუჩაში. და მე დაგითხრა თუ ძალიან მომწონს, იმიტომ რომ უფრო თავისუფალი ვარ. ესეც ჩემი თეატრალური სტუდია, რომელიც 99 საჯარო სკოლაში მაქ გახსნილ უკვე 7 წელი აქავართ და რეჟისორიც, მასწავლებელიც, რა ვიცი, ყველაფერი თან რა ის ბავშვებთან მუშაობა მიყვარს, რომ აბსოლუტურად სხვა სფეროში ხარ. ისვენებ და აი რაღაცა თავისუფლდები ამ ყოველდღიური დაძაბულობით და მუხტი ისე რომ მე დამაწყოთ დადებითად. ადამიანს გაუვლია. ხალი კაცი სულ ერთია. ყველას პაროდიას აკეთებს. მე არა ვარ ეხა პაროდისტი რა. მე ვარ მასხარა რაღაცა. მასხარა ხო? არა, სხვათაშორის მასხარა ხო? მასხარა არ არის ცუდი სიტყვა რა. სხვათაშორის მასხარას შეეძლო მეფის კარზე ერთადერთი იყო, რომელსაც შეეძლო სიმართლის თქმა. რასაც ჩვენ ვაკეთებთ, მეც მასხარა ვარ, იმიტომ რომ მე აი ამ სიტყვას აი ამ იუმორში ვამბობდი იმას, რისი თქმაც მაგალითად გამოდიოდნენ პოლიტიკოსები ამბობდნენ, ამბობდნენ, მე ვამბობდი ესე, ხო რა кайია და ჯერ მოკლა დაუბადე და შეკეთე. მასხარა ხარ ბიჭო? ეს მასხარაობა არის, იმიტომ რომ მასხარა შეუძლია თქვა სიმართლე, აი ესა. მაგარია, მაგარი. შენ თქო სმენია ოდესმე ბატონი დავით აქუბარდიას აზრი თქვენს გოგო სმენია კი არა გეტყვი ხო ჯერ
David Baton Davids ro ase vtkat momitsia ba Davatani Davids es ram chagats ese metsva eseti tsindebi me ro movedi a es sheni ya danarcheni arari shemi araperi garda imis arats ar chans ro matsuya ekhla kargi khvesh anu go nakhos es specialurat chavitsi dgevandeli dgistvis movidi madloba profilis kho madloba profilis ani amsgebi merideba kho მე როდესაც მომიწია გადაცემას ჩვენს კოლეჯ შოუში რომ ერთ-ერთი სკეჩი უნდა გამეკეთებინა დავით აკუბარდიას პაროდია ან რაღაც ესე თქვა დავარქვათ მაშინ სულ მქონდა ორჯერ ნანახი მის ტელევიზორში ორჯერ მყავდა ეს ჩაუჯექი და უყურე აი ერთხე მყავდა ნანახი მახსოვს პირველად ვანოსთან ვიყავი სახლში ავახშიდან და ყავდა ლევან გაჩეჩილაძე სტუმრად და ეს ამაზე სასაცილო არა ვანოსთან სახლში იყვნენ ტელევიზორში ტელევიზორში ხო ნუ ეს გაჩეჩილაძე ლაბარაკი ლევანს რომ მიდა თუ კაცი ხარ ლევან და აი თავავშ თავის ხოძე იყო აი უბერავდა მაგათ მეორე ნახე მერე ანუ რაღაც არ ნანახი ხოლმე მესამე დავჯექ ინტერნეტში ცოტა ხანს უყურე და ნუ ისე გამოვიდა რომ რაღაცები დაემთხვა ალბათ ახლა იმასაც აქვს რაღაცა სპეციფიური ისეთი რასაც ვაკეთებ და დამოკიდებულება თავისი ვიცი რომ არ მოსწონს ესე ვიცი არა იმ დღემდე მიდა მაგასთან ძმაკაცობა და ვერ ვემეგობრე ვიცნობ შეუთვალე კი ბატონო დავით მე თქვენ ძალიან მიყვარხართ მე ვერასოდეს ვერ შეძლებ თქვენი პაროდიის გაკეთებას მთელი ცხოვრება რომ ვიმუშაო ამაზე თქვენ ხართ ერთ-ერთი განუმეორებელი ორიგინალური ადამიანი მე უნდა გადავივარცხოთ მაქსიმალურად რაც შეიძლება გვერდით. ბატონო დავით საყურე არ აქვს. ნუ ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი არ უკეთია ხოლმე და ხა ისე არის. უნდა დავიღალო ცოტა უნდა კრუტუნის რეჟიმზე უნდა გადავიდე. კრუტუნი, რეჟიმი კრუტუნი. ფეხსაცმელები? ხმლები? ბატონო დავით ხანდახან არ ჭირდება ფეხსაცმლის ჩაცმა მაგალითად სტუდიაში შეუძლია უფრო თავისუფლად ჩუსტებით იყოს. სულ ორი ვარიანტია ხოლმე პიჯაკის, მაგრამ ეს მშვენივრად შესაბამება კავკასიის ლოგოს. ეს ყველაფერი წეს ესე. გამარჯობა. ნახვამდის. როგორ მიხარი? გაგიძლოთ უნდა გადავხედოთ ხოლმე ბატონ დავითს. ქონიათ. ჩაკუჯიცით რა არის? სალს რება, მაგრამ ისა. ჩაკუჯიცით რა არის? ჩაკუჯი ეგრევს ეო, ეხა შეგიძლია თქვა რომ არის ხალხის საწამებელი დანადგარი, აქ ჩასავდნენ ხალხს. შეფებს ჩაურთავდნენ და აწამებდნენ. აი ესე 4 5 ხალხს ჩასვამდნენ, ჩემო კარგო ამ ჯაკუზიში და აი ამ ხალხს აწამებდნენ ბუშტებით. პასტის ჭერისაც თავისებური მანერაა. ეს ორივე ხელი ფყარად უჭირავს, რომ პრინციპში ზეც სტუმრები არიან ხოლმე, ზოგიერთმა შეიძლება წაართვას მოპაროს პასტა და ყურადღებით არის რომ არა. ტრიალებს თვალები გვეთკიდა, არ შეიძლება გაჩერდეს. და კედელი იყო სადა. აი ხალხს გამოაფხიზლებს და იმითო ტრიალებს ხალბატონო, ნუ გვირდებით ორშაბათიდან კი არ გააჩერებს. შევანელებთ ამის ტრიალს და ორშაბათიდან უფრო ნელა იტრიალებს. აგი, ბატონო დავაში. თუ რაღაც ისეთი შემთხვევა გექნა რომ დასვენება მოგინდათ, მე მზადა ვარ ბატონო დავით. ჰა? ნუ რა არის ახლა ეს ხო? დადი ხარ, დადი. თქვენ სულ ზიხარ ბატონო დავით, მე ცოტას გავივლი. რა მოგონა მაგარი წამყარი არ არსებობს. აი რა ჟესტები აქვს ისეთი რომ ყველას პაროდიას ხომ აკეთებს. აი მაგარი თავისუფალი წამყვანი გინახავს რომელიმე. აი ისეთი თავისუფალი როგორიც ის არის. რატოა თავისუფალი? Ну აი მაგათ ეხა ზის და აი მკაც რა ქვია ხეებზე რო დახტის. აი ის რა და მაუგლი არა მაუგლი კი არა აი მეორე ხეებზე რო დახტის ვიღაც სახელის გახსენება უნდა და რომელსაც ერქვა ტარზანი. ტარზანი ვერ გაიხსნა რა ერთი ხუთი წუთი ტივი ზის და ეს ხეზე რო დახტის და რა ეხა არ მგონია ზალკეოდუმაში დიდი ხანი იჯდეს და ტარზანის სახელს ერთსა თავის გემოზე იხსენებდეს როგორც უნდა და მაქსიმალურად თავისუფალი წამყვანია და რო უყურე პირ და გადმოდის შენზეც ეს თავისუფლება მსიამოვნებს რეალურად აი რო ლაპარაკობს რაღაცებს თავის გემოზე ძალიან კარგია ბატონი დავითი ქალაქში გამოსული არავის არ უნახავს ასე რომ მე გადავწვიდე შეუდგე ახლა გზას წავალ ახლა და გაველაპარაკები ხალხს აი ხალხი რა დღესია შეხედეთ მე ხალხი დადის მეგობრებო აი რა უქნა ამთავრობამ ხალხს რომ ხალხი აი ესე დადის იმ დონეზე მიიყვანეს ახალგაზრდა გოგო რომ დღისით მზისით ქუჩაში დგას და მობილურზე ლაპარაკობს ნუ აი რა უქნეს ხალხს აი გადავწვიტე რომ აი გამოვიდე სტუდიიდან და აი ესე გარეთ გავია რომ ხალხს შეხვდე და პირდაპირ დაველაპარაკო და რა იდეა მოგწონთ როგორ ფიქრობ კარგია გამართლებს ეს ეი აბა რა თქმა უნდა კენ ჯაკუზი ისიც რა არის არა არა ადამიანი ვერ ნახე რომ ჯაკუზი იცოდეს რა არის ჯაკუზი ისიც რა ჯაკუზი ვიცი რა არის აი შეფები რო ო შეფები რო არის ჯაკუზი გააკვენ
Raza ca interese. Studia și mi-a dat roda, a e noda, nu. Ce-a cuzit mi-a armat tot, mi-a armat tot ce-a lebriu, baba, abazan. Ara, ce-a lebriu, ma, că s-a atmort gulis, m-a tot, că e ural dens urtaf. Camar ce-a băcat, nu? Rasteren, rau. Ai, mișau, a ce mișau, ai nahera. Nahera, cația, ai etchel mai în rogor arunda gwendu, am cații spise, la cuega. Ai politicura drogori am India, e ție gromit, hrătore, ai... Mă gând, da la câte bă, da. Era droșic de bine. Mă suni ca va studia și arso. Au va zis-o bine. Ce? Zic, mă gându, zahar s-a interesuat, patoni, da uite, rogor dadis. Ho aruna, ho sara, vis, rogor dadis, sa e tot, da. Ho șeva, zahar, nu, ce lo ce o lebriva dadis, ese dadis. Ce-i zahar, zahar, ese timo zdravo, box. Ho? Nu, naclebat gunia, ro, ese dadio, des magram. Nu, nu, uite, veri varianti, am agaltat. A, i se tipe da aglili do dadio de. Ai se du, an, agaltat im hares rom midis saitat upro. Gada khilia. Sheizo magaltat eseț dadis. A eseț dadis magaltat, an dadis a ese. Ai mă gurebo, ăsta e, ce poți să le mă gurebo, e tabi confortuat, e gizeni, ai ce mițlea? Hai să, a câte ești tu marșul la paracu, a câte ești mă vipă, e rogur cicna, ce mi-a adgili, bune bășii, tan, confortuat, tan, zivor, tan, ăsta e, ce mițlea, a câte, mi s-a dobit schimbat, ce mă gurebo, ce mă gurebo, a să nu, e, hlă, gămi și tu, băbi, te-ai, trebuie ce-a putut, băbi, tu, că șem de gala, ce mașin, cargă ți-a de bătiți. Cali upro dzneli gasa sharjebelia tu mama ka. Shen khar chemi shari, shen da shorina begashuli. Shari ra. Rogor ar khar shari ekhla. Me ar mtsqes. Akubardia ra, tmas tma ar gavikriche, kargi bolos da bolos ekhla tak rogorts viparsa tmas ise ro gamekricha gwerdzes. Irokezi ekhla naklebad didad wer davams gavsoi baton davits magram. Nu mains tma ar shevikriche, ragats chavitsu ise da nu advilia magram. Ехал როცა ქალის პაროდია საკეთებ ამას რაღაცებს ბიჭო მისვამენ თვალში აქ ამ შავ რაღაცებს იცი რა ძნელი ხო და ამას გოგოებ ყოველდღე როგორ უძლებთ როცა მაკიაჟს იკეთებთ თქვენი ნებით ამ მაზოხის საკუთარ თავს როგორ უკეთებთ მე არ ვიცი და კოლგოტები რო გაცვია კოლგოტი ეს არაფერი არ არის იმასთან შედარებით აქ რო გიძურებიან ფაქტით თვალის გუგას რო გიკაწრავენ ეს არის საგიჟეთ კოლგოტები კოლგოტი რომ მეცოა როცა შორენას პაროდიას ვაკეთებდი ერთხელ მახსოვს კულისებს ჩაინიკა თამაშობდა ტელეფონზე რაღაც თამაშს რა პაუზა იყო სკეჩი და სკეჩი შორის და ცოტა ხანს ერთობოდა და ჩაუკაკუნე ამ დროს ჩემი არ ვყავდი ჯერ ამას ნანახი ამ ფორმაში რომ ჩაუ ეხა ამ კაკუნზე გაომაყოლა თვალი რა ეს მოკლე კაბა თეთრი რაღაც ელასტიკები მაცვია და შორენას რაღაც გადაცემა მიყავდა სექსზე თუ რაღაც თემაზე რაღაცა მსგავსი რაღაც არ ვიყო ის იმის პაროდიას ვაკეთებდი ჩაუკაკუნე და ჩაინიკა მოდი ეგ ბიჭო გრიგოლია ამედევნა მოდი აქ ბიჭო იმ ისე დამსდევდა ბოლოს რომ როგორც ქალს ისე აღმიქვამდა რა გადაგაქ შარი შარი არ არის ჩაინიკა როგორც ქალს რო აღმიქვამს უნდა ჩაგეკითხოთ უნდა ჩაგეკითხოთ ჩამეკითხოთ რას გძნობთ ამ დროს მაიკო რა შეიძლება ხა რას უნდა გძნობდეს ნებისმიერი კაცი როცა ჩაინიკა ქალა დაღიქვამს რა გამომიკიდება ეს დაუვიწყარი სიამოვნება იყო თქო ვერ გეტყვი ხო სექსი ლათინური სიტყვაა და ქართულად გათხოვებას ნიშნავს თქვენ გონიათ კომბოსტოში გიპოვნეს ან ბაზარში გიყიდეს არა თქვენ ჯერ კიდევ არაფერი გსმენიათ წეროს შესახებ მე რა და მიმუღამე ან მე რა მაქვს ისეთი შენ ასამობ ხა შენ ხარ ერთ-ერთი ხა ის მე არ ხოტმას არ გასხამ არა ხოტმას არ გასხამ ესე ვთქვა გამორჩეული ხა თუ გინდა ამ შენი რაღაც სენტიმენტალური რაღაცებით ამ შენი ჩამოჯდომებით და უშუალოდ პირდაპირ ესე საუბრებით და შენი რაღაცებით და ელე თუ შეიძლება გითხარი როგორი სიყვარული შეუძლია ვას ერთი დაგვენახეს სინამდვილეში როგორი ხარ. გავიცნოთ, როგორია ნიკა კაკაბაძე სინამდვილეში. არა ვიცი. და როვი ვაგზერებს გაცნობას და იხდის ბოლომდე. სუ ბოლომდე არა. გავიცნოთ, უფრო კარგად გავიცნოთ. მე თუ ახლოს გავიცნოთ და იხდის ნენე. ანუ აქ პუდრინელ საცხებელი რაღაცა გაყრიათ რა ეს ეს დამსახურებაა გრინელის. სინამდვილეში აღარ ადამიანი არა. აბა? სინამდვილეში არ ვარ. აჰა. აი ასეთია. საკინძე შეიხსენე, სულ სხვანაირი ნიკა კაკაბაძე. აჰა. ამ
იცი რა მინდა გთხოვო ნიკა? მიდი, რა წინა ის ფთხოვო. შედი, სხვადასხვა ადამიანების ტყავში. ისე ბატონო პრეზიდენტო. რა? ჩემი აღა დაცვა კი მე იხსენით ანტურაჟიდან, მაგრამ მე ას ჩემი დატოვება იქნებოდა ასე თვითონ ამიდანი. გძიე ფეხიტი ვიჭვილი ასე. აბრიგი და ეხლა ძალიან ბევრი თავგადასავალი გვექნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადგილზე უნდა წავიდე. სხვა შორის გრუბელ-გრუბელ, ეხლა ესე. მამისინეთ, რა მაინტერესებს? ხო, გაიროში ვეღარ გივიჩიტებით. ეს ფუნქცია ჩამომიშალეს უკვე. ეს ხარა მაგიდაზე წვენები რო უწყიათ, მაგას მაგიდაზე. იუპი? იუპი არის თუ რა საქმეა? და მაგარია. რავი, ეხლა შენ თუ იცი პრემიერ-მინისტრის აზრს შენს პაროდიაზე? არის, სხვა შორის, მაგრამ სტუდიაზე რატო უნდა ქონდეს? ჩვენ ვაკეთებთ იუმორს და არანაირ შეხება არ გვაქვს და არც გინდა რომ ქონდეს პოლიტიკას. ხაშე? არა, ხონელი გახლავარ. ხონელი ყფილა. სატახანი გახდით რა ისე ვისინი და კიდე ერთი ამ გზაზე მდგარი ახალბედა უნდა შემოგვიერთდეს. არა, სატახანი იყავით რა ის. ბატონ დავით. ნუ არა, არა პრობლემა. ჩემო მე არაფერს არაფერს არ მეშენ სტუდია შენი იყო, ახლა შეიძლება ჩემი გახდეს და ასე შემდეგ. ვისაც უნდა შემოვიდე. არა, მე რომ ჩემი უნდა გახდეს, ანუ ოპოზიციაში ვარ და ხა ნახავთ როგორ დაბითხობს ეს არა. სიხშირე დაბითხობს. ჯერ მე ჩამოგიქეთ თუ შეიძლება ვისი უნდა გახდეს, მე გეტყვით მაგას. ამდენი ჩაკეთით თქვენ წაიქიქო ძალიან ბევრ რამს გასაკუთრებით. სიცრუეში არის ხოლმე ყოველ შემთხვევაში. სიცრუეში არის ხოლმე. ძალიან გთხოვთ, პისერა დაუძახოთ თუ შეიძლება ისაც გაცნობთ. პაროდიის დიდ გზაზე ახალ ფეხადგმული მინისტრი დაუძახოთ. ყველაზე პატარა. ვაი! მაგასი როგორ გააკეთეს ეს კი? ვაი! გამარჯობა. მე ხაზე მკოცნიან ხოლმე. გამარჯობათ. თქვენ წარადგინეთ ზოგადად. მოდი, მოდი, სასა. მაგრამ ვიძინა. მოგეს არ ვიცი, როგორ ახალ, როგორ? სადაი გარკა, სადაი ხებით ახლა ერთმანეთს დაჯექი კაცო იყო. ჩაგიკითხები თუ შეიძლება. დელეგაცია იყო ჩამოსული და რუსეთის ექსპორტზე და იქვეყავი. კაცო, ცოტა ისე მოიწესია მოიგეცი, სტუდიაში ვარ და გვიღებენ. ვი? ტელევიზიაში ვარ გვიღებენ. მოგა რატო? გადაცემა გვიღებენ. რატო ვერ დაგასო? დაჯექი. დაჯექი. ბატონ დავით, დაუსვით ერთი ორი შეკითხვა. რა დალიეთ მომას გაფიცეთ ერთი შეკითხვა. სხვათაშორის ძალიან კარგი. აიო დავთავრებთ, კარგი ჭაჭა მაქვს მეც და დაარწეთ დავლიოთ. ხო დავლიოთ, დავლიოთ, დავლიოთ. აი. აა, და კიდე ჭიქა დავლიოთ. გიორგი მარშანია. გიორგი მარშანია. სულ ხანაირი. ფხიზელი. კი. ხო, პროფილური შეკითხვა რატომ გადაწყვიტეთ? მაინდამაინც სოზარს უბარი. არაფერ, უბრალოდ ეს ცნობილი ვიდეო სოზარს უბარის ნახე ინტერნეტში და რაღაცა მომეწონა, კარგი დამოკიდებულება გამიშთა უცებ, იმიტომ რომ თვითონ მქონდა კარგი დამოკიდებულება რაღაც გახსოვთ ხო ეს ვიდეო რაღაც სერიოზულ რაღაც შეუნებიან რომ თქვენზე ესე ლაპარაკობენ რაღაც და რაღაც ხუმრობით შეხვდა რა და როგორ რო უთხრეს რომ აი თქვენზე ილაპარაკეს არ მახსოვს ნუ ამან და ამან თქვენზე ილაპარაკეს მაგათი როდის ეკითხა არ გაეცირა უბრალოდ ხო და დადებით თვისებებზე რომ კეთდება აქცენტი ეგ უფრო მისაღებია მაყურებლის თუ ნუ ყველა შემთხვევაში ალბათ ესე ნუ რაღაც ან საყვარელი ან გმირული ან რაღაცა და ну ай созар субарс ай ეგეთი დადებითი საქმე. ანუ ადამიანი თუ არ გიყვარს მის პაროდიას ვერ გააკეთე? რაღაცა დადებითი უნდა ქონდეს მის მიმართ. ხო, უნდა ქონდეს რაღაცნაირი დადებითი დამოკიდებულება. აქ თვითონ პაროდიას უნდა ქონდეს დადებითი. გაკეთებული ჩემი პაროდია ხა მე თქვენ ვერ შეგედრებით ბატონებო. ვერს გაუკეთებია ჩემი პაროდია, მაგრამ ამდენი სითვა და სიყვარული რაც შენ გაქვს ჩაქსოვილი, არც ერთ მაიასათიან შე არ ყოფილა და ძალიან დიდი მადლობა მინდა გიჩა. ძალიან პოპულარული იყო შენი პაროდია, ძალიან. ხო, ერთ სათხოვარი მე ყოველას თან ახლა. მოდით გადაცემის ეს ნაწილი დავასრულოთ ისე როგორც ბატონი დავითი დაასრულებდა ეს სტუმართა სპექტრი რომ ყოლოდა სტუდიაში. ეს სტუმართა სპექტრი რომ ყოლოდა დავითი არასოდეს არ დაასრულებდა გადაცემას. მიდი დაიწყეთ, მე ჩამოვჭრები. არასოდეს არ დაასრულებდა, უსასრულო შოუ ექნებოდა რა.
Magan răgătăți mă opresc de bășeizle, băi, ecla, ha? Răgătăți bășeizle, mă mor. Tu da îmi temi masă da obrunde, ce zare, ecla? N-am de nici acolo de ce. Nu. Nu câte dat, bădăm bizar. Bădăm bizar, scuit, ha? Vei găsi când vei dalia, să zăsu varos, fata șoris. Să zăsu vari. Zainan, o cristiere gătia. Cristiere da, să cânti da, cristiere gădacra. Ești cu tine gătia gădacra, fata șoris. Zainan, o gări cânti gădacra. Mașii la acuna, te-ți bădăm bizar. Tu ești smit arsul, pram, ne-am zis, hei, tu ești smit arsul. Tu ești dubele, vedem, te hei, ce dale, ce dale. Mașii la acuna, te-ți ce dale, dale, tu ești cuit, da, tu ești cuit, da, sozari dale. Cargi, cargi, cargi. Ai, ce dale, tu ești dale. Odi, trebuie să, dacă ești dubele, ce poți să le mai rămâi, ce ești, e divertit, ce ești dale, tu ești, ca la prezent, arsul, sunt vreți medieni, ba, sai. E fain, scrie așa, uite, bita, ahali, prezident, bita, ahali, ministre, bita, ahali, turali, ministre, bita, ahali, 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 ministre, bita, ahali,